დიაბეტობით ეს უკავშირდება კონკრეტული ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარების შედეგად გამოწვეულ შედეგებს. თქვენ როგორ შეაფასებით აი ამ სიტუაციას და რაში ხედავთ გამოსავალს, რომ შემდგომში ესეთ ფაქტების წინაშე აღარ აღმოჩნდება? მეც მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მინდა რომ ჩემი აზრი მოგახსენოთ და ეს აზრი არ არის იმ რეალობას მოკლებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს ჩემს და ფაქტიურად მე მათი სახელითაც მინდა რომ თქვა. დღევანდელ დღეს საზოგადოება არის ნისლში გახვეული და რა თვალსაზრისით. ერთი მხრივ არის საზოგადოების ნაწილი, რომელიც უარყოფით დამოკიდებულებაშია ამ ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციას და ლეგალიზაციასთან დაკავშირებით და პარლამენტში კიდე პირდაპირ მუშაობა მიდის ამ თემასთან დაკავშირებით. ვერ მიხვდა საზოგადოება რა უნდა, როგორ უნდა მოიქცეს. ფაქტი ერთია, რომ ამ დეკრიმინალიზაციის თემატიკამ გამოიწვია შემდეგი რამ, რომ თავისუფლება იგრძნო იმ საზოგადოებამ, რომელიც ყიდის წამალს. ყიდის ყველგან, ყიდის ყველაფერს, ყიდის რისი საშუალებაც აქვს. დაწებული იმ ნარკოტიკიდან, რომელიც უკვე კარგი ხანია არის მოხმარებაში, ყიდის კლუბებში კლუბურ ნარკოტიკს და ყიდის კუსტარულად დამზადულ ნარკოტიკსაც, რომელსაც ელემენტარულად ფატალური შედეგებით მთავრდება. არის ნარკოტიკები, რომელსაც არ იცნობს ქართველი მომხმარებელი და პირდაპირ აი არც დოზირება გააჩნია და იმის მაგივრად, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილმა, არასამთავრობებმა, ზოგიერთმა პოლიტიკურმა პარტიამაც ის გააკეთონ, რომ აი აგრძალვისკენ წაიყვანონ ეს თემატიკა. პირიქით რაღაც უფრო რა სახეს იღებს ნახეთ. ეუბნებია, რომ აგერ ბატონო, ჩვენ გაგაცნობთ, როგორ უნდა მოიხმარო ეს ნარკოტიკი. წარმოიდგინეთ, ეხლა რამხელ უბედურებაში ვართ. ის კი არა, რომ საზოგადო დაიგრძალოს. აქ მე მიმაჩნია, რომ ძალიან ცუდ როლს თამაშობს თვითონ საზოგადოების დუმილი. ძალიან ცუდ როლს თამაშობს საპატრიარქოს ხმის არამოღება. შეიძლება იღებენ და ესე კანტიკონტატ ოფიციალურად საპატრიარქომ უნდა დააყენოს ოფიციალურად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება ეს თუ ნებისმიერი ძალისმიერი სტრუქტურა, ძალოვანი სტრუქტურა, რომ ელემენტარულად აღმოფხვრან ეს წამლის ყიდვა გაყიდვის თემატიკა. დაგვპირდა ბატონი მინისტრიც, დაგვპირდა თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროც, რომ აკეთებს, მაგრამ რა მინდა იცით გითხრათ, უმადურობა არ შეიძლება გამოამჟღავნო, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთი. როცა პანტაპუნტით აი ბავშვები იხოცებიან ხალხო, ეს ეგეთი რამე არ იყო არცროდის რა, არცროდის არ იყო ეგეთი რამე. თან რითი უკვე თავხედობის დონე მიაღწია აპოგიას, იმიტომ რომ ელემენტარულად ნებისმიერ კუთხეკუნჭულში ადამიანს შეუძლია გაყიდოს წამალი და იმან იყიდოს. აბრალებენ, რომ არსებობს საიტები, საიტებს რა ვერ შეიძლება ებრძოლოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ. არსებობს მაგისთვის ხავთ ისეთი ადამიანები, ახალგაზრდები მომზადებული, რომელსაც საიტების დაბლოკვა შეუძლია და კიბერ რაღაც შეტევები განახორციელ, რაც გინდა გააკეთონ, ოღონდ ეს უბედურება მოაცილონ ჩემ ქვეყანას. ეხლა ნახეთ, როგორი ლოგიკა არის, ჩემო კარგებო, რა. ადამიანი, რომელიც ამ გაუბედურებულ ქვეყანაში ცხოვრობს, გაუბედურებულ ეკონომიურად, ვერც მამა ეხმარება შვილს, ადამიანი თავის ვერც დედა, შვილი თავის თავსაც ვერსად ვერ პოულობს, ვერცეთ საზოგადოების ვერცეთ ნაწილში. სამუშაო არ აქვს, ვინც მოასწროს საზღვარგარეთ წავიდა და იქ რაღაცას აკეთებს და აქ ვინც არის ჩარჩენილი, მაგის მატერიალური საშუალება ვისაც არ აქვს, ის უბრალოდ არის აღარ იცის რა ქნა, ან მომხმარებელია, ან გამყიდველია, ან კიდე ორივე ერთად არის რა. ანუ დაღუპულია ეს საქართველო, თუ არ კანონი თუ არ გამკაცრდა. ესე უნდა მიუდგეთ, იმიტომ რომ ხო ლაპარაკი აი იგივე არასამთავრობოები, იგივე
პარტიების ზოგი არ მინდა, ეხა დასახელება ყველამ კარგად ვიცით ეს ყველაფერი დეკრიმინალიზაციის თემატიკასთან დაკავშირებით, რომ თვითონ ევროპაში და რაღაცა. ეს არის ტკნარე ტყუილი. და მე გეტყვით, ფაქტები შემიძლია მოგიყვანოთ. ორადორი ქვეყანა ევროპაში, პორტუგალია და ჩეხეთის რესპუბლიკაა, რომელსაც დეკრიმინალიზაცია გამოცხადებული. ევროპული, ზუსტად გეტყვით, ევროპაში ესა ევროპაში არის მონიტორინგის ცენტრი, რომლების კვლევითაც, რაზეც ვეხტნობი მე, ჩემი ან თქვენი ან ვინმეს კი არა, აი ევროპის მონიტორინგის ცენტრის კვლევით დადგენილია, რომ დეკრიმინალიზაციამ გამოიწვია ზრდა ნარკოდამოკიდებულების, არაპირიქით როგორც ამბობენ, და ფატალურ შედეგებიც მეტი არის რა. ანუ თემატიკა არის შემდეგში, რომ ვერავინ ვერ მოიყვანს მაგალითს ევროპას რო მიახტნენ და რო ამბობენ რომ ევროპა. ევროპაშია ზუსტად ორადორი ქვეყანა, რაც მოგახსენეთ, პორტუგალია და ჩეხეთის რესპუბლიკა. და ამ ქვეყანაც, ეს ქვეყანაც უკვე ფიქრობს და უკვე ფაქტებად უდევს და ციფრები უდევს პირდაპირ, რომ დეკრიმინალიზაციამ გამოიწვია ცუდი შედეგი. სახალხო დამცველმა უფრო ღრმად უნდა ჩაიხედოს, მინდა გითხრათ მაგ თემაში. და რატო გეტყვით, ჩემო კარგო? თუ თვითონ სახალხო დამცველი მაგას ამბობს, უნდა ჰქონდეს შემდგომი პოლიტიკა. მაშინ ოფიციალურად სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს მიდგომა. ეგეთი მიდგომა არსებობს. არსებობენ ადამიანები, ვინც დადიან პროგრამაში და სათანადო წამლებით არიან იმას, რაც გამოწერილი აქვს და რაც ექიმის დადგენილია, იღებენ იმას. ვინც სხვა სახით იღებს, ისინი სასტიკად უნდა დაისაჯნენ აუცილებლად. ეს კანონიც უნდა შემუშავდეს, თორემ ეხლა ჯერჯერობით არ არის გამოცხადებული ეს დეკრიმინალიზაცია და ამ ამდენი ფატალური შედეგი გვაქვს. თქვენ წარმოიდგინეთ, გამოცხადებული რო იყოს რა, რა შედეგს მივახდოთ? ეხლა რატო ვატაროთ ექსპერიმენტები და ქალბატონ ლომჯარიას რატო დაუჯერო მე? და მე რო ვიცი, მთელი ჩემი ცხოვრებით ვიცი რა არის და როგორ არის. ჩემ მთელი ჩემი თაობა თავისუფალ დამოკიდებულებაში რო ყოფილიყო ნარკოტიკებთან, შეიძლება ვერც მოეღწია დღემდე. მაგას არ უნდა ეხლა ახალი იმის გამოგონება რაღაცეების რა. ეს ესე არის. აქ დგას ამათი ფანტაზიები და მითხო ევროპული გამოსვლა. აი ევროპული გამოსვლა დაგისახელეთ მე. არავითარი ეგეთი მიდგომა არ არსებობს, შემო კარგო რა. კონტროლის თვალსაზრისით განკაცრდება მაშინ, როცა იქნება კანონი. კანონის გარეშე რამდენ პოლიციელთან მქონია ურთიერთობა და სიცილადაც არ ყოფნით ხოლმე ხანდახა, რომ კარგიო რა, თუ ზმახარო უთქვიათ რა. ამათ მე ხო ვერ შევეხებ, იმიტომ რომ ხედავ დაბანგული დადის ადამიანი და ვერ შეეხება რა. ვერ ეხება და რა უნდა ქნას პოლიციელმა? კანონი უნდა არსებობდეს ნებისმიერი ძალიან ისე ჭკვიანურად მოფიქრებული კანონი, რომელიც ელემენტარულად, იცით რა არის, აღრევა ხდება რაღაცეების რა. არის აფთიაქებში პრეპარატები, რომელიც სხვა ადამიანებსაც აინტერესებს, აი ნევროზული ან რაღაცა წამლები არსებობს მილიონი რამ, რომელსაც ჩვეულებრივ საზოგადოება იღებს და არ იღებს მაინც და მაინც დაბანგვის თვალსაზრისით. გამსაღებლების მიმართ უნდა იყოს უმკაცრესი კანონი. ჩვენ ქართული მარში როცა ვიყავი მე, ჩემო კარგო, ქართული მარშის დამფუძნებელი ვარ, შემოგევლი. და ქართულ მარშს ჰქონდა ეგეთი წინადადება და შეტანილიც აქვს ახლა პარლამენტში კანონი, რომ წამლის გამყიდველი, ჩვენ ბარიგას ვეძახით მაგას, ბარიგა უნდა დაისაჯოს სამუდამო პატიმრობით,
რომ აღარ გაუჩნდეს მეორე ადამიანს სხვისი მოწავლის სურვილი. ანუ საკუთარ კეთილდღეობაზე, სხვის უბედურებაზე საკუთარი კეთილდღეობა არ უნდა ააგოს. მაგაშია, მაგას ვევედრები, თორე მომხმარებელი ყველა ერთნაირი ბატები არიან. ზოგი იქი, ზოგი აქ, შეიძლება ზოგიერთი მშობელი რო გამოდის, კაცი შვილმა არ იცის იმ შვილს რა დროს მოუვა ეგ აზრად, ან რო თავისი სამეგობროს გულისთვის ერთად რო არიან რაღაცა დააინტერესოს, ან რაღაცამ და ბევრჯერ ფატალური შედეგით მთავრდება ეს. უბედურება ეს არის. ადამიანების დიდმა რაოდენობა, რომელიც გავიდა ამ ქვეყნიდან, ღმერთმა აცხონოს მათი სულები, ინტერესის გულისთვის მოუვიდათ ეს ამბავი. ეს ბიოები და ისინი არის კოშმარი, კოშმარი არის. კიდევ ერთხელ ვიძახი, ყველაფერი უნდა მოიმოქმედოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, მაგრამ სანამ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაიწყებს ქმედებას, აუცილებელია კანონიერად გამკაცრდეს გამყიდველების თემატიკა. და ვინც ამბობს, რომ როგორ შეიძლება და ესენი არიან მტრები. ღმერთმა არ ჩაგაყენოთ იმ სიტუაციაში, რაშიც ამ 12 ბავშვის მშობელი დგას დღევანდელ დღეს. მაგი არავის არ შეიძლება ვერ ჩაიაროს თქვენ გვერდით, ჯვარი გწერიათ უყოლას, მაგრამ მაინც და მაინც უნდა შეხებაში მოხვიდეთ ამ უბედურებასთან, რომ თქვათ, რომ წამლის გამყიდველი არის ბარიგა და არის სიკვდილის მომტანი. თუ ეს თემატიკა იახსებებს, მარტო სახელმწიფო კონტროლის ქვეშ უნდა იყოს ეს თემატიკა, რაც არსებობს და რაც მარტო სახელმწიფოსგან უნდა კონტროლდებოდეს. კლუბებთან დაკავშირებით არის კოშმარი, ჩემო კარგო რა. აჟერ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაგის გამო არ მინდა დავმალო და მინდა ჩემი მოსაზრება თქვა. ბასიან საქ შეტანილი სარჩელი ქართული მარშის მისამართით, სადაც წინააღმდეგ, სადაც ჩემი სანდრო ბრიგადის ლადო სადღობელაშვილის და კოკა მორგოშიას მოიხსენებიან, რომ ჩვენ წინააღმდეგ აქ სარჩელი შეტანილი, რომ ჩვენ მათ რაღაცას ვაბრალებთ. მოდი ძალიან მარტივ რამეს ვეტყვი შინაგან საქმეთა სამინისტროს. ერთხელ ხო შეიძლება, რომ რაღაცა ისე მოხდეს, მე ხა ოპერატიული თვალსაზრისით ვერავის ვერაფერს ვერ ვასწავლი, გენიოსები ყავთი ოპერატიული სამსახურის თვალსაზრის და შეუძლიათ ერთი ჩაიხედო. მაგრამ არ იხედებია. აქვე კითხვა რჩება, ამდენი ხნის განმავლობაში ბასიანის ტერიტორიაზეც მოხდა. კი ამბობენ, რომ ეს ტერიტორიაზე მოხდა. როგორ ტერიტორიაზე, როგორ მოხდა? ვიღაცა გლდანში დაიბანგა და წამოვიდა და ამათ ტერიტორიაზე გახდა ცუდად? რაღაც აბსურდთან აგვაქვს საქმე რა. გამკაცრონ კლუბური ნარკოტიკები, გამკაცრონ იმიტომ, რომ ადამიანები დამოკიდებული ხდებიან მაგისთან. შეიძლება არ ვიცი მე ხა ზუსტად, იმიტომ რომ არსებობს მაგის რაღაცები, ნარკოტიკი არ ვიცი ხა რა, აი თქვათ, რაღაცები არსებობს, ჩამონათვალი ექსტაზია თუ რაღაცა არის, არ ვიცი რა უბედურებებია, მაგრამ შეიძლება რაღაცას დაშვება იყოს, თქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ არ იყოს მავნე. მაგრამ ეს როგორ შეიძლება ჩუმი გაყიდვა? ხალხო, ეს ჩუმი გაყიდვა არის, იგი ბარიგობა, იგივე და იგივე დამაზიანებელია ნებისმიერი ადამიანისთვის. ეს რო იყოს მოხმარების საგანი და ოფიციალურად რო იყოს სახელმწიფოს მიერ დაშვებული, სხვა თემატიკა არის. მიხედეთ პატივცემულებო ჯერ კანონს და მე შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა ვიცი, უნდა გააკეთოთ ის, რაც გასაკეთებელია. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სხვისი ჭირი ღობეს ჭირი არასოდეს არ იქნება. ეს არის ქვეყანა, სადაც არ არის ორგანულად ეს თემატიკა. და რაც თუ დაუშვებთ დეკრიმინალიზაციას, გეუბნებით, დაიღუპება ისედაც დაღუპული არის. მარტო კლუბურზე არ მინდა თქვა. წამლის გაყიდვა მიდის აგერ სოღალუხს რო ეძახია რა, იქით ამ ხარეს რუსთავისკენ ხელიდან ხელში მიდის გაყიდვები, რა თუნდა ეხა მაგასის. ესენი ვერ ფონიჭალაში, ვერ იპარპაშებენ, ჩემო კარგო, ვერ იპ, როგორ შეიძლება რომ სახელმწიფო თავის ადგილზე იდგეს და ესენი, ანუ რჩება მეორე ეჭვი. ეჭვი გახლავთ რა იცი?
ამ ადამიანებს ზრუნველობას და პატრონაჟს უწევს ისეთი ადამიანი, რომელზეც დამოკიდებულია მათი დაკავება, არ დაკავების თემა. აი ეს არის მთელი უბედურება. ბატონო? ხდება, მაგრამ მომისმინე ჩემო კარგო, ძალიან მარტივ რამეს გეტყვით, რომელიც ყოველთვის გასაგები არის რა. 100 ბარიგაში ერთხელ სახმაუროდ დააკავებ და არიქა დედა რა მოხდაო და ის 99 გაყიდის რა, ეგ არაფერი არ არის რა. ერთმაშად უნდა შეუსიონ, ეხა როგორ გავიხსენო ძველი დრო, მიშას დროები და ისინი, თორ შეუსევდნენ და დაამთავრებდნენ ლაპარაკს რა. არ მინდა რაღაცები თქვა ისეთი, რომელიც მერე საწყენად დარჩებათ ვიღაცებს, გეუბნებით ჩემ აზრს. მოკლე რეზიუმე მინდა გავაკეთო. საქართველოში დღესდღეობით წამლის ყიდვა გაყიდვა მიდის, ბარიგები ფასეულები არიან. ბარიგობა უკვე ისეთი თემა არა, ხელოვნების მუშაკებში ჩვეულებრივ თემატიკა არის. ყიდიან, რა მოხდა რა, ისეთი კარგი ტონია, მოვე ტონ, როგორც ითქვიან ფრანგები, კარგ ტონათაა მიღებული წამლის ყიდვა გაყიდვა. ჩემ დროს ცხვირფის ვანგრევდით მაგეს, მაგ გათახსირებულ ხალხს და დღეს ჩვეულებრივ ამბათ არის მიღებული ეს წამლის ყიდვა გაყიდვა. ამიტომ პარლამენტს თხოვ, რა ის დეკრიმინალიზაცია, აზე მოდი ცოტა დაიღუპა ჩემი ქვეყანა, გაამკაცრეთ. ვისებს ვითომ ევროპა, გითხარით ევროპის მაგალითი. ორად ორი ქვეყანა არის, რომელშიც დეკრიმინალიზაცია არსებობს და იქაც ფატალურად და უარესდება მდგომარეობა. ესენი რა არის, ისიც საქმე? ევროპა სწრაფად რეაგირებს რაიმე ცუძზე და უცბად გადაყავთ ისეთ მდგომარეობაში ქვეყანა, რომ ყველაფერი იგზედგება. აქ სანამ თქვენ მოიფიქრეთ, სანამ დეკრიმინალიზაციაზე ლაპარაკი იყო, იქ რაღაცა მოათუხთუხეთ იმას ქენი, დაიღუპა ქვეყანა, მიდის პანტაპუნტით ეს ახალგაზრდობა. ვის დავაბრალო, მითხარით და კი ბატონო. ქვენ რამე ალტერნატივი ხომ არ გაქვთ ქვენი ძალები, თქვათ, კიდე შეთავაზება? იცით რა არის? ჩვენი ძალებით ერთხელ ჩადეთ რაღაცის გაკეთება და ისეთი შეურაცხყოფილად ჩათვალეს თავი შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ყველა ეს არასამთავრობოი უფითილებენ. ჩვენ და შვიდათ მოვიქცევით, ოღონდ იმას დავაფიქსირებთ, რა ჩვენი აზრია. ჩვენი აზრით დღეს არის საქართველოში კატასტროფული მდგომარეობა წამლის ყიდვა გაყიდვის თაობაზე. ამას ძალიან ცოტა ხანში თლიანი საზოგადოება სხვანაირად დავაფიქსირებთ. მე თქვენ გეუბნებით, რომ მარტო დედები გეყოფათ წასული ბავშვების, რომელიც უგულ შემატკივრებენ მათი თაობის შვილებს, რომ ისინი არ დაკავდნენ ამ საზიზღრო.